ეს მიდის ბუტანს სასამართლო. Იწება მეორე საქმე ბუტანში, სადაც ჩინოვნიკები უნდა დასაჯონ. Მე რატო ვამბობ ამას ეხლა? Მე იმას არ ვამბობ, რომ ვინმეს უგზალავ რამეს და ან ვინმე შეურაცხყოფას ვაყენებ. Ანი პარტიას, ანი პარტიაში ვინც არის, სანდრო ბრეგაძე მაგალითად ჩემი მეგობარი და ჩემი ძმაკაცია. Რა თქმა უნდა, მე ამისთვის არ მოსულა, რომ ვინმეს ეს შეურაცხყოფა მივაყენო, მაგრამ მე ან ერთ რამეს ვამბობ, ეხლა იაშვილი არ არის მარტო ის. Ეს საქმე, რასაც მუტაროობა გინდა საქმე ქვია, არის მამაჩემის დაწყებული თავიდან ბოლომდე. Მე მივიყვან მაგ საქმეს აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე და მივიყვან დასტოინად. Ის უფრო ამ წუთში, აი გეტყვით, აგიხსნით რა. Ჩვენ როცა სასამართლოზე ვართ, ცაძეები, ასეთი ვინც არიან იქ, ისე თქვენ, ესენი ბიძინა ივანიშვილის მონებს ვეძახიან ჩვენ იქ. იასაც დაუძახეს ამასენად, იქ ტილირო დაიწყო რა სასამართლოზე. Ეხლა თუ ვინმეს გონია, რომ ასოსორობაკიძეს ჭირდება იმისთვის ეს ყველაფერი, რომ დეპუტატი გახდეს, ან მინისტრი, ძალიან შევძახარ. Მე ჩემი შვილის სიხზე კარგად არ ვიცხოვრებ, პირობას გაცხადოთ. Მე აქედან უფრო ვიბრძოლებ, ვინმე პარლამენტში მოხვდე და ვიყო დეპუტატი რა, იმიტომ რომ პოლიტიკოსი როცა სხვა პასუხს გეუბნები. Რა თქმა უნდა, მე სწორად არ მიმაჩნია, მე როცა მივხვდი ეს მოვიხსენი ეს კანდიდატურა. Სხვათაშორის მაშინ ია ჩემ დაშეხვდა სასაფლაოზე და უთხრა რომ სოსო კარგად უნდა ომიშვილის სიხსე ისხოროს. Მე გავითვალისწინე მაშინ ია სიტყვებით, ბევრი რამე გავითვალისწინე, მივხვდი რომ შეცდომა დაუშვი, მაგრამ მაშინ სასამართლოები არ მიდიოდა. Ეხლა მიდის სასამართლო, სადაც ამაზე უნდა იყოს მთელი კონცენტრაცია გაკეთებული. Არა ის რომ ვინმე წამოგძახოს იქედან, რომ თქვენ ეს პარტია, სადაც ქალბატონი მაროშკინა და სადაც ქალბატონი ია და სანდრო ვიბრო, მე ხო კარგად ვიცი ვინ გადაწყვეტავ და ამ პარტიაში მე გეტყვით ეს ბიძინა ივანიშვილის გარეშე პირდაპირ ვეძახი და ვიცი კიდევაც არ მოხდებოდა არც ერთ შემთხვევაში რა. Ეს ვიცი და ანუ ბიძინა ივანიშვილს დასჭირდა ბუდა ეს პარტია გამოეყენებინა პოლიტიკურ ბრძოლაში 2016. მე იმას არ ვიტყვი რომ ია მეტრეველი არ იმსახურებს იტყვი თქვა, შეიძლება დეპუტატობასაც იმსახურებს და უფრო მეტ. Მე არ ვაპობ რომ არ უნდა იქონდეს სამსახური, უნდა მუშაობდეს კიდევაც, მუშაობს კიდევაც საზოგადოებას დადის სამსახურიდან ყველაფერი, მაგრამ დღეს როდესაც სასამართლოები მიმდინარეობს, არ არის საჭირო ის, რომ ვიღაცამ რაღაც წამოგძახოს, რომ შენ ბრძოლობდი იმისათვის, რომ უნდა მოხვედრილიყავი პარლამენტში. Და მეორე მიდა რომ თქვა. მეორე მიდა კიდე რომ თქვა რა. ვერავინ ვერ მომკიდებს ყურში ხელს, ვინც არ უნდა იყოს, ვერც ერთ პარტიასა ვერ მეყინებს. ესეთი მაშინ გამოცდილებას ნაკლები მქონდა, ახლა მეტი მაქვს გამოცდილება. კი ბატონო. ვერც ერთ პარტიასა ვერ მომიყავს, ვერან კეჩურ მაყრევინდეს, თუ მე ამისთვის მზად არ ვიქნები რა და არავის არ დაუ. კარგით, ვიდრე მე დავუსვავ შემდეგ სტუმარ შეკითხვას და ამ შემთხვევაში ლალის. თუ შეიძლება ერთი წუთი იმას დაუ ბრუნდები ისე, მაგრამ თუ შეიძლება ადამი კონკრეტულად, კი ბატონო, არა იმ კითხვას ისევ დაუბრუნდებით ხოლმე. უბრალოდ მინდა რომ კითხოთ, ანუ რაში დასჭირდა მაშინ თუ ეს ბიძინა ივანიშვილის გადაწყვეტილებით შეიქმნა მეჭეაურის ეს გუნდი, რაში დასჭირდა მაშინ იამეტრეველი. იამეტრეველი, გურამ გვირგულიანი, ეს ხალხი, რომლებმაც ეგან თქვენ კარგად ახსენეთ, რომ თითქმის ხერხემალში გადატეხა სააკაშვილი ამ თემებმა და ჩვენ არ დავიღალეთ 10 წელი რომ იტყვიან, არც კი ჩაგვიმუხლია. ახლა ზუგდიდში როგორ გცემეს მე ბიძინა გუჯაბიძე და ლაშა ჩხატიშვილი ძალიან კარგად იცით. ახლა ვის მოხდა სხვა წვეები და რაც ემეს თქვენ გადაცემაში, ხო, ტყვიენ უნდა დაიჩემებს ნურაფეს ტყვია და კარგად იცით თქვენ გადაცემაში, ალბათ არ ყოფილა არც ერთი რომ მე არ მოხვედრილიყავ იმ პერიოდში. ამიტომ მე იმიტომ ახსენდეთ, ეგა ყურში ხელის მოკიდება. ერთი პერიოდი ირინა ენუქიძე მაგალითად მეგეუნებით პირდაპირ რაჩევთვის აქ ნათქვამი ბოლო საერთოდ მეუნებოდა რომ პოლიტიკოსებს და პარტიებს არ გაეკარო. მე მეუნებოდა, იმიტომ რომ უკვე იწყებოდა ეს გამოყენება. აი გეკითხებით, რო შევიდეთ პარლამენტში ამდენი ხალხი დღეს, ხო ხო კარგად იცით რომ ჩვენი დამსახურებაც არის და ამ საქმეების დამსახურებაა. ცო? არა, თუ არა, ნუ არ ვაკადებს ეხა. რომელმა აი მაგალითად მეჭიაურელი რაც ეხლა თუ რა გვარი თუ არის ბატონი თამაზი რომელსაც პატივს ცემ 4 წელი ხო სამართლობის აღდგენაზე არ მახსოვს სამკაც ერთ სიტყვა ეთქვას. მე რატო წავალ იმ ადამიანთან ვისაც ეს სიტყვა არ უთქვი? მოდი მე მაგისთან გადავალ. აი ამოიგეთ რამე კადრი თუ გაქვთ და მაჩვენეთ რა. ახლა ლაითა თუ ამბობს რაღაცას არ ვიცი. ისე სხვა პარტიების ვინც გინდა აიღეთ რა. ახლა არ შეიძლება დღეს იყო ირმა ინაშულთან ხვალიყო, თინახიდაშელთან ზეგიყო, ნინო ბურჯანაძესთან იმას ახლო პარტიაში და ბოლოს აღმოჩნდი აქ რა. ეს არის ყურშხელის მოკიდება. მე ჩემი შვილის საქმეს დავიცავ დასტოინად ბოლომდე, არავის არ გავაბედინებ იმას ჯერჯერობით რობაკიძე და გვარს ვერავინ ვერ შეუცვლის რა.
კარგი. Da. Არავის არ გაუბედინებ იმას, რომ ვინმე მეკითხვა დამისვას, მე საზოგადოებას მე თუ დამისვათ, მაკითხოს ყველაზე თუ გიქნება საჭირო. Მადლობა, ბატონო სოსო, დაგიბრუნდებით. Ლალე, ბუნებრივად კომენტარი უნდა გთხოვოთ ამაზე, სად იყო ეს გუნდი, არა, უფრო თამაზ მეჭიაურზე არის საუბარი. Მე ხა ჩემთვის ძალიან მოულოდნელი იყო ბატონი სოსოსგან რაც მოვისმინეთ, მოვიწვიეთ უბრალოდ თემაზე სასაუბროდ, მე არც ვიცოდი, რომ ასეთი პოზიცია ქონდა მას იამეტრეველის გუნდში. Mă vrțmundebi, რომ ჩემი არასამთავრობო ორგანიზაცია ძლიერი ქალი ძლიერი სახელმწიფო ძალიან აქტუალური იყო საქართველოსთვის, იმიტომ რომ მაინც როგორც ჩანს შეიმჩნევა მამაკაცის დომინირების მომენტი, ბატონი სოსო და ქალბატონი ია დიდი ხანია გაყრილები არიან უკაცრავად, რომ ჩემი საქმე ნამდვილად არ არის ჩემი საქმე, უბრალოდ ოჯახური შეიძლება ვერ დავაღო პირი და ვილაპარაკო დამწუნდეთ ფინდეს ვერიფიკაცია. Ერთი წუთი ბატონ სოსო დამოუკიდებელი ქალბატონია და მიიღო დამოუკიდებელი გადაწყვეტილება. Შვილი დგა შუაში ქალბატონობა. Თქვენ რო გაგრატავთ, თქვენზე მაგარი მქონდა ჩვენ გადაარჩეს, რომ ყველა სტატისტიკა ჩვენ დავდეთ. Და ქალები დაგუჩაგირია, კიდე არ სწაცები ერთი ბატონი. Რა, მაგრამ აქ დგას საკითხი ერთი, რომ იქ არის ერთი ბიჭი საკითხი, რომელიც არ არის მარტო იასე და არც სოსოსი. ის ბიჭი არის თელი საქართველოს ის. ამიტომ უნდა მოიცეს სწორად. Და თქვენ ახლა რაც არ უნდა თქვათ, ამას მაინც ეს არის სწორი და საზოგადოებას კითხეთ და გეტყვით თუ არა სწორი. ოკი ბატონო, 20 მიიღოს მონაწილეობა, დამთავრდეს ეს მოსასამართლოები და მე რაც უნდა ისკნა. Მადლობა ბატონო. Კი არ ვამბობ. Მადლობა ლალი გისმენ. ჯერ ეს ერთი არ დაწყებულა არანაირი პოლიტიკური ბრძოლა. Ეს ყველაფერი დაიწყება მხოლოდ გარკვეული პერიოდის მერე, როდესაც სია იქნება გამოცხადებული. Ეს არ იყო სია და მე ვფიქრობ, რომ ეს თქვენი ტონი აღელვებული ძალიან მიუღებელია. Მე აქვე მინდა გითხრათ, ისეთი რამე დაიწყეთ, ისეთი რამე დაიწყეთ თქვენ, რომ აი დაიწყეთ გაცილებაზე, რომ რაც არ არა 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 არ მინდა ოჯახური შედავდეს. ეს ეხლა და 20 წელი ის ქალი არ მენახოს, ის ჩემი შვილი. უკაცრავად ძალიან მე როგორი мама ვიყავი, ვისაც მე არა კი ბატონო ვალის ვაცადო და ვარ დღესაც. მეტი არავინ არ მყავდა. Თუ გნებავთ ისაუბრეთ ყოველთვის და არ უნდა დაგეცეთ მაგით რა. მე გეონებს ხარ ამე. აი ეს გეშება ქალებს და სულ პირველი შეკეთება. აა ერთი წუთით ქალების და კაცების ხალხთა უფლებებზე გადაცემას დაიყო როგორც ჩანს მაინც ქალების და მამაკაცების ეს თქვენ დაიწყეთ ხო მე არ დამიწყე. კარგი, ლალი, გის. კარგი, თამსაობა. Მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რაც გაკეთდა. Მე ნამდვილად არ ვფიქრობ, რომ მე ვიღაცა მითხრა თითი დამეკნია და მიმითითა, რომ აი აქ უნდა იყოს შენ. Მე მაინტერესებს საზოგადოებისგან და ალბათ უბრალოდ ვიცი, რომ დადებით პასუხს მივიღებ. Მე ნამდვილად ვახსოვარ ყველას, ყველანაირ მიტინგზე, ყველანაირ დაპირისპირებაში და ყველანაირ ბრძოლაში ნაციონალურ მოძრაობასთან, ახლა. Მე მგონი ნებისმიერი ის წევრი, რომელიც იყო წარმოდგენილი ზუსტად ასეთ ბრძოლებშია, გამობრძმედელი, ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის, ანდროსთვის, დათოსთვის, რაც იყო, ეს იყო ბრძოლა ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ. Მე ვიცი, რომ ბატონ მეჭაურ ძალიან ბევრი აქვს გაკეთებული ქვეყნის სასიკეთოთ. იცით, თქვენ ვერ ნახავთ ვერც ერთ ადამიანს, რომელიც აუგს იტყვის მასზე. Მე არ ვიცი, ასეთი პოზიტივი რომ ადამიანს აქვს, უნდა დაიმსახურო საქართველოსში, მოახერხო და 10-დან 10-მა შენზე კარგი თქვას. აი, ერთ ადამიანს ვერ ნახავთ, რომელიც იტყვის, რომ ეს ადამიანი რაღაცას არ იმსახურებს. Არა, ბატონმა სოსომ კონკრეტულად თემასთან მიმართებაში თქვას არ მემაკენებია. Მე ერთი რამე ვიცი. ბატონო, ძალიან დიდი თქვენ თქვენ კარგად იცით, მაგრამ მე თქვენ არ მენახეხართ არც ვაზაკაშვილის სასამართლოს. ეხა არ თქვას ვინმე, რომ ჩემზე მაგარი მონაწილე იყო ვინმე და ჩემზე მაგარი მეგობარი იყო იურას. არც ბუტას სასამართლოზე არ მენახეხართ, არც ანდრო სასამართლოზე. ეხლა მე არ ვიზახი, რომ თუ სადმე კარტი კუტოთ ერთად.